მოგესალმებით. დღეს 8 აგვისტოა, 2008 წლის ომიდან 17 წელი გავიდა. ფერიის საჯარო სკოლაში ზაფხულის განმავლობაში ვაწყობდით ვორქშოპებს. ხოლო დღევანდელი პარასკევის ვორქშოპი ამ მძიმე დღეს დაემთხვა. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ასეთი აქტივობა გაგვეკეთებინა. საქართველოს რუკაზე დავამაგრეთ ნათურები, რომლებიც მწვანე ენერგიის მეშვეობით უნდა გაგვენათებია და ასე ერთგვარ პატივს მივაგებდით ჩვენი დაღუპული მეომრების ხსოვნას. ეს ნათურები განასახიერებენ სანთლებს მათ წინაშე, მათი სულების წინაშე. დღევანდელ დღეს ჩვეულებრივ ვორქშოპს ვერ ჩავატარებდით, ამიტომ საქართველოს დროშის ფაზლიც ააწყვეს ბავშვებმა, ხოლო სამიდე ბეჭდვის შემთხვევაში საქართველოს ფორმები დავბეჭდეთ, ასევე საქართველოს დროშა სხვადასხვა ფერებში. რაც შეეხება Arduino-ს აქტივობებიც გავაკეთეთ მაინც ძალიან მცირე რაოდენობით და სულ რაღაც 2 საათში დავასრულეთ შეხვედრა. ამჯერად ვორქშოპს ჩვენი სკოლის მოსწავლეებიც ესწრებოდნენ, ასევე მათემატიკის მასწავლებელი, გვყავდა სტუმრები ჩაქვის სკოლიდან მასწავლებელი, ასევე ქუთაისის საჯარო სკოლის მოსწავლე და ბათუმის სხვა სკოლის პირველკლასელი. ყველას დიდი მადლობა ამ დღის გაზიარებისთვის.